გამარჯობათ, ხან უყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით და გაგაცნობთ დღევანდელ hashtag-ებს: არა ოკუპაციას, თავისუფლებას, ზაზა გახელაძეს, ბათუმში ევროპის მოედანზე სოლიდარობის აქცია მიმდინარეობს. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ჟურნალისტი ლევან დევაძე გვეტყვის უფრო მეტ აქციის მიმდინარეობის შესახებ. გაცემის მეორე ნაწილში ძალადობის კულტურულ და სოციალურ ასპექტებს, მის გამომწვევთ გამაძლიერებელ ფაქტორებს იმოვხილავთ ჩვენ სტუმართან, თამარ ცხადაძესთან ერთად. ის ილია უნის ასოცირებული პროფესორია და გარდა ამისა ფილოსოფოსი. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე შეტაკებები გრძელდება, მხარეები კვლავ ერთმანეთს ადანაშაულებენ პროვოკაციასა და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევაში. გადაცემის მესამე ნაწილში ამ თემაზე ვისაუბრებთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან, გიორგი გობრონიძესთან ერთად. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს hashtag-ებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას აჭირებს. ახლა კი დროა ჩვენ პირველ hashtag-ზე გადავიდეთ. პირველ hashtag-ებზე გადავიდეთ: არა ოკუპაციას, თავისუფლებას, ზაზა გახელაძეს. ამ hashtag-ებზე უნდა ვისაუბროთ სწორედ ახლა. შეგახსენებთ, რომ 33 წლის ზაზა გახელაძე 11 ივლისს ქვემო ჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებს ლებმა ჯერ ფეხში დაჭრეს, შემდეგ კი დააკავეს. ბოლო ცნობები: ზაზა გახელაძეს პირველი სამედიცინო დახმარება ახალგორის საავადმყოფოში აღმოუჩინეს, რის შემდეგაც ცხინვალში გადაიყვანეს. ერთად დაგმოთ რუსული ოკუპაცია, შვიცადზე დაიწყო სოლიდარობის აქცია ბათუმში ევროპის მოედანზე. აქციის შესახებ რომელიც ჩვენი ჟურნალისტი ლევან დევაძე გვეტყვის, რომელიც ახლა ევროპის მოედანზეა. ლევან, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ, უფრო მეტი რო გვითხრა აქციის შესახებ. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივასალმები hashtag-ის მაყურებელს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში ევროპის მოედანზე, სადაც მიმდინარეობს აქცია ანტისაოკუპაციო და აქ არიან ადამიანები, შეკრებილები, რომლებიც აპროტესტებენ რუსულ ოკუპაციას, აპროტესტებენ ჩვენ თანამოქალაქეების გატაცებას. ასე ვთქვა, აქვე მინდა აღნიშნოს, რომ დღეს გამართა აქცია ასევე საოკუპაციო ხასთან ახლოს, სოფელ ერგნეთში, და სოლიდარობის აქცია იმართება ბათუმში. ჩვენ პრინციპში პირდაპირ ეთერში შეგვიძლია აქციის რამდენიმე მონაწილესაც გავესაუბროთ. გიორგი წეროძე, ჟურნალისტი, ჩაგვერთვება. გიორგი, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აქციის შესახებ კითხო, და ასე ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ამბავს ვაპროტესტებთ და არ არის, ასე ვთქვა, ბევრი მონაწილე არ ყავს აქციას. აი, ამის შესახებ რას გეტყვი, არის თუ არა, ასე ვთქვა, საზოგადოებაში ნაკლებად გაანალიზებულია საკითხი და გვჭირდება თუ არა უფრო გავითავისოთ, რომ ასე ვთქვა, რუსეთი არის ოკუპანტი და რუსეთი არის მტერი საქართველოს. Ну, ам амбаус ალბათ ყველა აფასებს ინდივიდუალურად და შესაბამისად კონკრეტულ აქციაზე ან სოლიდარობის აქციაზე მისვლა ყველას ინდივიდუალური გადასაწყვეტია, თუმცა ნამდვილად გულდასაწყვეტია ის, რომ პრობლემები, რომელიც დღეს ჩვენი ოკუპირებული საზღვრის გასწვრივ ხდება, რჩება იქვე და ეს პრობლემები გულთან ახლოს არ მიაქვს სხვა ქალაქებში, მათ შორის თბილისში, მათ შორის ბათუმში, ქუთაისში ან ასე შემდეგ. კი, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება საკმაოდ ინდიფერენტულია ამ პრობლემების მიმართ, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ეს ყველას გადასაწყვეტია. ფაქტი არის ერთი, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება ის, რასაც საერთაშორისო სამართლის ენაზე ქვია სამხედრო დანაშაული. სამხედრო დანაშაული არის დასჯადი ქმედება, თუმცა ამ დანაშაულის გამო ჯერჯერობით პასუხს არ აგებენ პირები, რომლებიც ასე ვთქვათ ჩვენს ტერიტორიაზე იტაცებენ ჩვენი მოქალაქეებს. 33 წლის ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც სოკოს საკრეფად იყო გასული, ჯერ დაჭრეს ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღიდან, ხოლო შემდეგ გაიტაცეს, ისე რომ რამ მდგომარეობაშია ისიც არ ვიცით, არ ვიცით არც ჩვენ, არც საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. და გრძელდება უბრალოდ ის თავხედობა, რომელიც რუსეთს, ასე ვთქვათ, უკვე რამდენიმე საუკუნეა ახასიათებს. ცუდია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, რომ ჩვენს ირგვლივ ხდება, და იმედია, რომ ძალიან მალე ზაზა დაუბრუნდება საკუთარ ოჯახს და ყველა კითხვას გაეცემა. გიორგი, სამწუხაროდ ძალიან ხშირად ვიგებთ ასე ვთქვათ გატაცებებს და აი ამ შემთხვევაში მოხდა უკვე, რომ ზაზა გახელაძე დაჭრილია და ის, როგორც ვიცით, გადაყვანილია ცხინვალის საავადმყოფოში. აი ამ ფაქტს როგორ შეაფასებ, რომ აი უკვე ესეთი ასე ვთქვათ მძაფრი და მძიმე დამოკიდებულება აქვთ ქართველი მოქალაქეების მიმართ რუს ოკუპანტებს?
Zogat zapkhuli ari rusuli spetsamsakhurebis saqvareli periodi da zapkhlobit isini qvelgan qvela mimartulebaze aktivurdebian rogorc sitsit problema aris sakmaud nishnelovnat gaaktivrebuli qarabakhis irgvlivat sadats faktiurat olmkhrivi tsetskhli ari gaxsnili martalia mtsire mashtabebit tumsa mainz olmkhrivi tsetskhli igive xteba ukrainashits rotsa ასე თქვა ირღვევა სამშვიდობო ხელშეკრულებები და გააქტიურდნენ რა თქმა უნდა კავკასიის მიმართულებაზეც, საქართველოს მიმართულებაზეც. ანუ ეს არის ერთგვარი ჟესტი და ასე თქვა ძალის დემონსტრირება, რომელიც ჩვევია რუსულ მხარეს სამწუხაროდ. რაც შეეხება ზოგადად პრობლემას, რომელიც დგას ჩვენს დღის წესრიგში, ესა ასე თქვა ჩვენი ინდიფერენტულობა პირველ რიგში, ჩვენ არ გვაქვს რაღაც შესაბამისი რეაქციები აი იმ ფაქტებზე, რომელიც ჩვენს ირგვლივ ხდება. პირველი შემთხვევაა 2008 წლის შემდეგ, როცა რუსმა სამხედროებმა, ასე ვთქვათ, გახსნეს ცეცხლი მოქალაქის მიმართულებით, თუ არ ჩავთვლით არჩილ ტატუნაშვილს და თუ არ ჩავთვლით გიგა ოთხოზორიას, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც კონკრეტულად ოთხოზორიას შემთხვევაში მოხდა ანუ გასროლა, რასაც მოყვა მის ლიკვიდაცია. მე არის ძალიან ცუდი განწყობით ვიძინებ და ვიღვიძებ და მე არ მაქვს ამ ქვეყნის მოქალაქეს დაუცველობის განცდა, რაც არის ყველაზე ცუდი. ანუ ხვალ შეიძლება ზაზას ადგილას ნებისმიერი ჩვენთაგანი აღმოჩნდეს, რაც ფაქტიურად ქმნის კიდეც იმ განცდას, რომელიც მე დღეს მაქვს. Адлова Георги, ეხა შეგვიძლია კიდევ ერთ მონაწილეს გავესაუბროთ, მალხას ჩკადუასთან გადავალ. შეკითხვით, მალხას, როგორც ვიცით, დღეს სოფელერგნეთშიც იყო აქცია, ბათუმშიც იმართება აქცია, მაგრამ ალბათ საჭიროა უფრო ეფექტური ჩართულობა ხელისუფლების, ხო, რათა ჩვენ თანამოქალაქეები გათავისუფლდნენ, ასე ვთქვათ. აი შენ როგორ შეაფასებდი, რამდენად ადეკვატურია ხელისუფლება ჩვენი სახელმწიფო აი ამ ფაქტის მიმართ? მე ცხადია ძალიან მწუხარი იმ ფაქტების გამო, რაც სამწუხაროდ ძალიან ხშირია ჩვენს რეალობაში, ეს იწვევს ძალიან დიდ წუხილს მოქალაქეების მხრიდან. სახელმწიფოს აქვს გაცხადებული პოლიტიკა, რომ შეატყობინოს საერთაშორისო თანამეგობრობას, თუმცა ვფიქრობ, რომ გაცილებით პროაქტიული უნდა იყოს ჩვენი ხელისუფლება, გაცილებით მეტი მექანიზმი უნდა არსებობდეს თუნდაც საერთაშორისო დონეზე, იმისთვის რომ მეტად მოხდეს მონიტორინგი, რეაგირება მსგავს ფაქტებზე, რომ მკვეთრი იყოს ის განცხადებები, რაც დაკავშირებულია ოკუპაციასთან დაკავშირებით, რაც დაკავშირებულია ეგრეთ წოდებული საზღვრიდან საქართველოს მოქალაქეების გატაცებასთან დაკავშირებით, შემდგომ როგორი წვალებით გვიწევს ხოლმე ამ ადამიანების დახსნა მათი ტყვეობიდან. ჩვენ ვხედავთ, როგორი ჰუმანიტარული კრიზისია შექმნილი ახალგორის მუნიციპალიტეტში, დალის მუნიციპალიტეტში, როგორ ვერ აღწევს ის ჰუმანიტარული დახმარება, რაც ხშირ შემთხვევაში საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიიდან გაგზავნილი და პანდემიის დროს დავინახეთ რამდენიმე შემთხვევა, როდესაც გალის მოსახლეობისთვის განკუთვნილი სამედიცინო ტვირთი იყო მიწოდებული გადაგზავნილი სოხუმში. ეს არის ტოტალური დარღვევა ადამიანის უფლებების და ბუნებრივია საერთაშორისო ორგანიზაციები გაცილებით მკვეთრად უნდა რეაგირებდნენ ამ ფაქტზე და ეს ყველაფერი დამოკიდებულია სწორედ საქართველოს ხელისუფლებაზე. ისევე როგორც ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რომ ეგრეთ წოდებული საზღვრის პირა სოფლების მოსახლეობა უნდა იყოს მეტად დაცული. აქ არა მხოლოდ უსაფრთხოების თემაზეა საუბარი, უსაფრთხოება უნდა მოვიაზროთ იმ ჯაჭვში, როდესაც ჩვენ მეტ სოციალურ გარანტიას, მეტი სოციალური დაცვის მექანიზმებს შევთავაზებთ ამ ადამიანებს, ისინი იქნებიან გაცილებით უფრო თავისუფლები სამეწარმეო საქმიანობაში, მეტი ინიციატივა დაფინანსდება, იმიტომ რომ ამ ადამიანებს თუ ამ პირობებში მოუწიათ ცხოვრება შემდგომ წლებში, ჩვენ უბრალოდ იქ მოსახლეობა აღარ დაგვრჩება, ამაზე უნდა ვიფიქროთ. შესაბამისად, დღეს თუ დგავართ ბათუმში, თუ ერგნეთში იმართება ვთქვათ მსგავსი აქციები, მე ვფიქრობ, რომ სასურველია, რომ ჩვენი თანამოქალაქეები ასეთ ფაქტებს გამოეხმაურონ მთელი ქვეყნის მასშტაბით. არავინ არ მიიღოს თქოთ ჩემი რაღაც მოწოდება, თითქოს ბათუმმა უფრო მეტი გააკეთა ვიდრე სხვა ქალაქებმა. უბრალოდ სასურველი იქნებოდა, რომ ერთიანები ვიყოთ და ერთიანი პოზიცია ჩანდეს ოკუპაციასთან დაკავშირებით და ჩვენ სხვადასხვა ფორმით გამოვხატავდეთ ჩვენს წუხილს, მოუწოდებდეთ საერთაშორისო თანამეგობრობას. ჩვენ ვიცით, რომ
ჩვენი ქვეყნის მეგობარი ქვეყნის ელჩები არიან საქმის კურსში, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან საქმის კურსში, უნდა გაძლიერდეს ზეწოლა დეფაქტო ხელისუფლებებზე, უნდა გაძლიერდეს ზეწოლა რა თქმა უნდა რუსეთზე. გუშინ სწორედ ბათუმში მოუწოდა კიდევ ერთხელ ამერიკის ელჩმა, რომ რუსეთმა უნდა შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულება და მთელი რიგი განცხადებები, თუმცა ვხედავთ, რომ ამის მიუხედავად მაინც გრძელდება ესეთი აგრესიული ოკუპანტური პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის მისამართით. ჩვენ მოქალაქეებს შეგვიძლია ასე მშვიდობიანად შევიკრიბოთ, გამოთქვა ჩვენი მოსაზრება, მხარი დაუჭიროთ იმ ადამიანების ოჯახებს, რომლებიც ელოდებიან საკუთარი ნათესავების, ახლობლების, შვილების, მამების თუ სხვათა გათავისუფლებას დეფაქტო ხელისუფლების ყოველისგან. დიდი მადლობა მალხას. მალხას რეხვიაშვილთანაც გადავალ. მალხას, მინდა რომ ზოგადად შეაფასო ეს ფაქტი და მინდა ისაუბრო რუსულ ოკუპაციაზე, ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია გაითავისოს საზოგადოება ეს ფაქტი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. ამ თემასთან დაკავშირებით რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი აქციები ზოგადად და პროტესტის ეს გამოხატვა, რამდენად გამოიღებს შედეგს და მოუწოდებ თუ არა საზოგადოებას, რომ უფრო აქტიური იყოს ამ თემასთან დაკავშირებით, რომ პროტესტი გამოხატოს და აქციებზე უფრო მეტი ადამიანი მოვიდეს. პირველ რიგში მადლობა ყველას, ვინც დღეს მოვიდა და მადლობა ჰეშტეგს, რომ აშუქებს ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. მნიშვნელოვანია არა თვითონ აქცია, არამედ გააზრება იმის, რომ ეს ქვეყანა ოკუპირებულია, ეს არ უნდა დაგვავიწყდეს, ყოველდღე უნდა გვახსოვდეს და საკუთარ თავს უნდა ვახსენებდეთ, რომ არც ისე შორს რა ხელის გაწვდენის მანძილზე დგას რუსის ჯარი, რომელიც ყოველგვარი რაღაცა განმარტებების გარეშე გადმოდის ჩვენი იურისდიქციის ქვეშ მყოფ ტერიტორიაზე, ჩვენს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე, ხოცავს ჩვენს მოქალაქეებს, იტაცებს ჩვენს მოქალაქეებს, აწამებს და მერე მალავს და რაღაცა უცნაურ დასკვნებს დებს, რომ კიბიდან დაგორდა თუ გული გაუსკდა თუ რა მოვიდა კონკრეტულ ადამიანს, რომელიც გუშინ ოჯახთან ერთად შეიძლება, რა ვიცი, საუზმობდა დილით და დღეს აღარ არის უბრალოდ, გაქრა ეს ადამიანი. და მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს, რომ ასეთი ცუდი მეზობელი გვყავს და არ შევეგუოთ, გავაგრძელოთ თავისუფლებისთვის ბრძოლა. და ერთი კიდევ რაც მინდა, რომ დავამატო, არის ხელისუფლების როლზე საუბარი, რომ ბოლო-ბოლო ხელისუფლებამ გაგვაგებინოს, რომ წარწერა როა ჩვენს პასპორტზე, რომ იცავს ამ პასპორტის ფლობელს საქართველოს სახელმწიფო, ბლეფია თუ მართლა წარწერაა, თუ არ შეუძლია ამ სახელმწიფოს ჩვენი დაცვა. ეგ მაინც გვითხრან, რომ არ შეუძლია ჩვენი დაცვა და რა ვიცი, ჩვენ თავს მივხედავთ რა. თუ არა და გადადგან კონკრეტული ნაბიჯები, იფიქრონ, იმსჯელონ, გაიხსნას დისკუსია არა მარტო პოლიტიკურ, არამედ აკადემიურ წრეებშიც, რა შეგვიძლია მოუხერხოთ ოკუპაციას, იმიტომ რომ ადამიანები ყოველდღე ქრებიან, ადამიანები გვაკლდებიან, კარგავთ ადამიანებს უბრალოდ იმის გამო, რომ უმოქმედოები ვართ, არც საშინაო და არც საგარეო ასპარეზზე საკმარის ნაბიჯებს არ ვდგამთ და ამ მიმართულებით ფიქრი და ლაპარაკი მაინც დავიწყოთ, სანამ ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობები გვექნება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიმყოფებით ბათუმში ევროპის მოედანზე და აქ იმართება აქცია ოკუპაციის წინააღმდეგ და შეგახსენებთ, რომ ოკუპაციის საოკუპაციო რეჟიმის მიერ არის ორი მოქალაქე, საქართველოს ორი მოქალაქე გადაცებული და იმედი მაქვს, რომ ისინი მალე დაუბრუნდებიან თავის ოჯახებს. დიდი მადლობა ლევან ჩართვისთვის. ლევან დევაძე, ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი, გვიყვებოდა იმყოფება აქციაზე, რომელიც ბათუმში ევროპის მოედანზე მიმდინარეობს და გვიყვებოდა თუ რა ხდებოდა აქციაზე, მოუსმინეთ რესპონდენტების მოსაზრებებით ამ თემასთან დაკავშირებით. და ჩვენ უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, რომელიც მეხება ძალადობას, რადგან ძალადობენ მოზარდები, ზოგადად რით არის ეს პროცესი განპირობებული. ვაჟკაცობა ვიცი ერთ-ერთზე, არ ვიცი, მე ეს ჯგუფური აგრესიული ძალადობა ადამიანებზე ძალიან მიუღებელია, ძალიან არაქართულია. ეს არის ამონარიდი საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებიდან გიორგი შაქარაშვილის დაღუპვის საქმეზე. პრეზიდენტის განცხადებას არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. ძალადობის გამომწვევ თუ გამაძლიერებელ ფაქტორებს, კულტურულ ნორმებს, სოციალურ ასპექტებსა და საზოგადოებაში გავრცელებულ შეხედულებების შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ თამარ ცხადაძესთან ერთად, ის ფილოსოფოსი და ილიონის ასოცირებული პროფესორია. ქალბატონი თამარი ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ქალბატონ თამარ, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობის,
მოგესალმებით, ქალბატონ თამარ, უნდა დავიწყოთ ერთგვარად სწორედ პრეზიდენტის განცხადების შეფასებით თუ მიმოხილვით, კონკრეტულად კი ერთგვარი ხაზგასმა იყო სწორედ ვაჟკაცობაზე, ამ ცნებაზე და შეგვიძლია მიმოვიხილოთ ერთგვარად მსგავსი განცხადება და ასეთი აღქმა ვაჟკაცობის როგორ ახალისებს ძალადობას, თუ კი ახალისებს და რა წარმოდგენებს გვიქმნის ჩვენ საზოგადოების შესახებ. Вот ძალიან სამწუხარო არის, არ ვიცი ეს რაღაცას ფიქრობდა თუ და შეთხოვით თქვა თუ მართლა ამას გულისხმობდა რომ თუნდაც ერთ-ერთზე ძალადობა არის გამართლებული ჩემს ყოველ გასაკვირია რას შეიძლება გულისხმობდეს ადამიანი ასეთ რაღაცაში ფაქტიურად ეს არის მორალი რომ ვაჟკაცობა არის ის რომ ვინც მოერევა თუმცა იმან უნდა გაბედოს და დაესხას თავის რესურსს. არც წარმოდგენაც კი ვიჭირს, რომ შეიძლება ადამიანი სერიოზულად ფიქრობდეს ამას, რომ ვაჟკაცობის სათნოების, ასე ვთქვათ, ვაჟკაცობის ცნების შემადგენელია ასეთი წარმოდგენა ერთ-ერთზე შერკინებით და ძალით და ძალმომრევლობით და ძალადობით იმას დაჩაგრა. არ ვიცი, მე დავიტოვებ უკრავას რომ რაღაცა ტიპის შანსი დავთვალე რომ რაღაცა სხვა ტიპის ინტერპრეტაციას გულისხმობდა ჩვენი პრეზიდენტი ასე თუმცა არ ვიცი. რაღაც შეიძლება ახალისებს რასაკვირველი ახალისებს უბრალოდ ეს მოდის ვთქვათ რომ არის ძალიან ფართო პრობლემა ის თუ რა როგორ ხდება ადამიანების სოციალიზება საზოგადოებაში რა ტიპის ნორმებს რა ტიპის როლებს ირგებენ ისინი და სავარაუდოდ არის ჩვენი საზოგადოების პრობლემა დღესდღეობით ის რომ ბიჭები განსაკუთრებით თუმცა არ ვარ დარწმუნებული რომ გოგონებიც არიან ამისგან გამონაკლისი იღებენ თავიანთი სოციალური როლის ნაწილად როგორც მისაღებს იმას, რომ მათ შეიძლება ფიზიკურადან რადგან რამე სხვა სახით იძალადონ სხვა. ქალბატონ თამარ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, როდესაც საუბრობთ იმ მსგავს ქმედებებზე, ძალადობა ის იქნება ჯგუფური თუ როგორც პრეზიდენტმა თქვა, ერთი ერთზე რაღაც საქმეების გარჩევა და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია პასუხისგებლობის საკითხიც გამოვკვეთოთ. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხორავას ქუჩაზე მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, აი ბოლოს შაქარაშვილის საკითხზე ხშირად ხედავთ, როდესაც ახალგაზრდები პოლიციასთან, მართლმსაჯულებასთან ყოველთვის თავს იკავებენ თემაზე სასაუბროთ, არ ამბობენ თქვათ რაც დაინახეს ან ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ეს დისტანცირება იგრძნობა. საინტერესოა ამგვარ დამოკიდებულებებს რა განსაზღვრო საზოგადოებაში, ახალგაზრდებში და მათი ამგვარი დამოკიდებულება სწორედ პოლიციასთან თანამშრომლობაზე აი რით არის ნაკარნახევი, რატო დგება ეს ფაქტი, როდესაც ხშირ შემთხვევაში გამოძება შედის ჭიხში, რადგან ახალგაზრდები არ საუბრობენ იმაზე, რაც რეალურად შეიძლება ნახეს და რის შემწირელიც გახდნენ. ეს მოდი ესე ვთქვათ, ახლა ძალიან იოლია ერთი მხარის დანახვა, ეს რაღაცა თავისებური უკვე სტერეოტიპიც არსებობს, ამას საგანგებო ყოლა ჭირდება, რა თქმა უნდა, და ახლა მე რაღაც ფილოსოფოსის სავარძლიდან დაკვირვებების საფუძველზე რამე საბოლოო გადამწყვეტს ვერ გეტყვით, მაგრამ ერთი მხარე არის, რა თქმა უნდა, რაღაცა ტიპის აი ეს კარგი ბიჭობის ნაწილი, ის რომ პოლიციასთან არ ითანაშრომლოთ, მაგრამ ამ წუთში ჩვენ საზოგადოებაში მე უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია ყურადღების გამახვილება მეორე ასპექტზე, იმ ასპექტზე, რომ მართლაც შეიძლება რაღაცა აზრით რაციონალურიც იყოს ჩვენ საზოგადოებაში ის, რომ ნდობა არ გქონდეს ჩვენი პოლიციისა და ჩვენი საზოგადო საგანმანათლებლო სტრუქტურების მიმართ. ეს არის, ანუ ორი მხარე აქვს ამას. ერთი მხარე, რა თქმა უნდა, არის ის ნორმები, სოციალური ნორმები, რომელიც საზოგადოების გარკვეულ ნაწილებში ჯერ კიდევ ძალაშია და მოქმედებს, ის რომ პოლიციასთან თანამშრომლობა და საზოგადოებრივ ფორმალურ სტრუქტურებთან ის იმედზე ყოფნა სამართლიანობის მოპოვებისათვის არის ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, ცუდი საქციელი, მაგრამ ამას სულწრად რამდენად საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანი მეორე მხარე აქვს, რომ რეალურად რამდენად სანდო და რამდენად საიმედო არიან ჩვენი სამართალდამცავი უწყებები თუ სხვადასხვა ორგანო. ეს ამიტომ ორივე ბოლოზე უნდა ვიფიქროთ და არა მხოლოდ იმაზე, რომ სტერეოტიპები და საზოგადოებრივი ნორმებია ძირითადი პრობლემა, თორე სხვა მხრივ ჩვენი პროკურატურა და ჩვენი პოლიცია ყველაფერს განაკეთებს. მე არ მინდა არავითარ შემთხვევაში ეს ჩემი ნათქვამი ისე გაიგოს ვინმემ, რომ წავახალისებ ასეთ
თანამშრომლობიდან უკან დახევას ადამიანების არასგზით ამას არ წავახალისებ ვისებ მაგრამ მე ვფიქრობ რომ პრობლემას თვალებში უნდა შევხედოთ თუ სად არის პრობლემა და რომ ის ბევრგან არის აი ამის თქმა მინდა რომ ის პირველი ნაწილიც რა თქმა უნდა უდიდეს პრობლემაა მაგრამ მეორე ნაწილიც არის პრობლემის მნიშვნელოვანი ასპექტი ქალბატონ თამარ ამგვარ გახმაურებულ საქმეებს ასევე არაერთგვაროვანი გამოხმაურებები მოყვება იწყება სხვადასხვა სახით ასე ვთქვათ პრობლემების ძიება თუ რა შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზი და ასევე ხშირად მივდივართ ერთგვარად გენდერული როლების გადანაწილებასთან და იმ წარმოდგენებთან რაც ახლავს კონკრეტულად ვაჟკაცურობის თუ ქალურობის შესახებ რა წარმოდგენებიც არის ჩვენ საზოგადოებაში გავრცელებული ამასთან დაკავშირებით მსგავსი საქმეების მიმოხილვის დროს რა რეალობა ხდება სად არის ასე ვთქვათ ვინ ან როგორ უწყობს ხელს სხვადასხვა სახის წარმოდგენებს ქალურობის თუ ვაჟკაცურობის შესახებ და რა პასუხისმგებლობა ეკისრება ამ დროს ოჯახს, გარემოცვას, სკოლას, განათლებას თუ ასე შემდეგ. ну ეს ახლა ასე განაწილება პასუხისმგებლობის ძალიან ძველია, რასაკვირველია თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ის გაგება, ასე ვთქვათ, რაც ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს, არის კონკრეტული გატული გაგება იმისა, თუ რას ნიშნავს კარგ კაცად და კარგ მამაკაცად ყოფნა საზოგადოებაში, ანუ ის მასკულინობის ის კონცეფცია, რომელიც დომინირებს საზოგადოებაში და ჩვენ საზოგადოებაში ის ბევრი სხვადასხვა კვლევა აჩვენებს, რომ მისი სხვადასხვა კომპონენტი ჯერ კიდევ ძალიან ძლიერია. და ეს, როდესაც ჩვენ გენდერულ როლებზე და გენდერულ ნორმებზე ვლაპარაკობთ, რასაკვირველია, არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცების მიერ ქალების დომინირება. ეს თავისთავად ძალიან დიდი პრობლემაა, ის რომ კარგი კაცის ხატში რაღაცნაირად შედის ის, რომ ის თავის მიმართ დომინანტური იყოს, არამედ ასევე გულისხმობს რასაკვირველია მასკულინობის ეს ნორმა, ზოგჯერ დღეს ახლა უკვე ხშირად იხმარება სიტყვა ტოქსიკური მასკულინობაც, რომელიც ასევე რაღაც სპეციფიკურს ნიშნავს, მაგრამ ეს მასკულინობის ნორმა ასევე გულისხმობს იმაში, რომ კარგი კაცის რაღაცნაირ ხატში შედის ის, რომ ის იყოს დომინანტი სხვა მამაკაცებთან მიმართებაში. ამასთან დაკავშირებით მასკულინობის კვლევები ახლა მეცნიერების მთელი დარგი არსებობს, რომელშიც ძალიან კარგად ნათელყვეს ის, თუ როგორ მუშაობს გენდერული იერარქიები არამხოლოდ ქალებსა და მამაკაცებს შორის, არამედ თვითონ მამაკაცებს შორის, ეგრეთ წოდებულ დომინანტურ მასკულინობებსა და მარგინალიზებულ მასკულინობებს შორის. რაც შეეხება ახლა თქვენს შეკითხვას იმაზე, თუ ვინ არის დამნაშავე, მოდი ასე ვთქვათ, ეს ძალიან ძველი შეკითხვაა, ხო, ვინ არის დამნაშავე და როგორც წესი ისეთი შეკითხვაა, რომ თუ სიტუაციებში მასზე ერთი მკაფიო პასუხი არ არსებობს. რასაკვირველია, ჩვენ ადამიანები სოციალიზდებით იმ საზოგადოებაში, რომელშიც ვარსებობთ და აქ წვლილში აქვს ოჯახსაც, სკოლასაც და რა ვიცი სხვადასხვა წარმოსახვით ერთობებსაც, ასე ვთქვათ, იქნება ეს ვირტუალური საზოგადოებები, რომლებშიც ადამიანები სოციალიზდებიან თუ რა იქნება. ამიტომ რაღაცა ესე ერთი ცალი დამნაშავის მოძნება შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ რასაკვირველია, როდესაც ჩვენ პრობლემას ვაღიარებთ და ვეძებთ გამოცავალს, მაშინ უკვე ძალიან კონკრეტულად შეგვიძლია ჩვენ მიმართოთ ყურადღება იმისაკენ, თუ სად შეიძლება რამე გაკეთდეს. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, განათლების სისტემას აქვს უდიდესი როლი იმაში, რომ რაღაცა გარდაიქმნას ამ მიმართულებით. ახლა მე ვიყო დაქვე მინდა თქვა, მე ისე ვლაპარაკობ, რომ რა თქმა უნდა წინასწარ ვუშვებთ, რომ აი ასეთი ურთიერთობის ეს ფორმები, რომლებიც წარხალისებს ასეთ ძალადობას, არის ცუდი. თუმცა შეიძლება საზოგადოებაში არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც არ დაგვეთანხმებიან და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ აი ეს ბრჭყალებში ვაჟკაცობის ის სტანდარტები არის სწორედაც, რომ რაღაცა ტიპის კარგი სტანდარტები. ქალბატონ თამარ, აი თქვენ დაიწყეთ ამ თემაზე საუბარი და აუცილებლად გვინდა კითხოთ ერთ-ერთი საკითხი ამ შემთხვევაში ძალადობაზე, რაც ვთქვობთ, ქალთან ძალადობის უკიდურესი ფორმა არის ფემიციდი და ამ კუთხით ჩვენ საქართველოში არაერთი მაგალითი გვინახავს და აქტიურად საუბრობდნენ, თითქოს ეს არის მამაკაცზე მინიჭებული რაღაც ტიპის უფლება, რომელიც პირობითად გვევლინება როგორც დამსჯელად, სამართლიანობის აღმსრულებლად, დომინანტად, თითქოს კაცი წყვეს ამ შემთხვევაში, თუ როგორ განაგოს ადამიანის ბედი და მის ფუნდამენტურ უფლებაზე ხელაღებით მოკლედ რეაგირებს. აი ამ შემთხვევაში რა სოციალური კულტურული გავლენა ახდენს სწორედ ამგვარი პიროვნებების ასე ვთქვათ ჩამოყალიბებას, ამ შემთხვევაში ოჯახს რა მნიშვნელობა აქვს და ზოგადად ასეთ სურათს რა გვაძლევს დღეს ჩვენს ქვეყანაში? ეგ ძალიან ძველი კითხვაა, ხო, როგორც თქვი, პრინციპი ეს არის ის, რომ შესაძლოა რაღაცა ტიპის
ეთოსსაც უწოდებენ ზოგჯერ, ხო, ამას თუმცა სხვანაირადაც შეიძლება ვთქვათ, რაღაცა ტიპის ურთიერთობები არის დამკვიდრებული ადამიანების საზოგადოებაში, სოციალისტები ან ისე, რომ ინტერნალიზებას აკეთებენ ამ ღირებულებებს, რა თქმა უნდა. ეს მხოლოდ კაცები არა, როდესაც ჩვენ გენდერული უთანასწორობის აი ასეთ გამოვლინებებს ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ყურად რომ გასვლით იმასაც, რომ ქალების დიდი წილით სამწუხაროდ ფიქრობს, რომ კაცს აქვს უფლება მათზე ფიალჭახაზე ფიზიკურად იძალატოს. ის რომ ჩვენ მე არ მინდა ახლა ეს ძველი ფილოსოფიური დებატები ინდივიდუალიზმსა და სოციალურ დამპირობებულებას შორის, მაგრამ არ მინდა რომელიმე მხარეს მხარეს აშკარებდავთ, მაგრამ ძალიან აშკარა ჭეშმარიტებაა ის, რომ ადამიანების საზოგადოებაში ვიზრდებით და ძალიან დიდი წილი იმისა, თუ ვაქცინის მოდელები გვაქვს, რა აღიარებული ფილმები გვაქვს, არის ჩვენი საზოგადოებისგან მიღებული. ასე რომ სამწუხაროდ ჩვენ შევიცვლებით და გადავრჩებით ან ერთად მთლიანად საზოგადოება, ან ვერ შევიცვლებით და ჩემი აზრით ეს ძალიან აშკარა გზა არის ძალიან ცუდი მომავლისაკენ. ზუსტად სიტყვა ტოქსიკური მეხმარება წაა, ანუ დღეს უფრო და უფრო გავრცელებული მასკულინობებზე ლაპარაკი, ეს ტოქსიკურ მასკულინობებს და ზუსტად ყურადღებას აქცევენ ამაზე ლაპარაკისას. იმას რომ აი ეს მასკულინობის ის სტანდარტები, რომლებიც ბევრი ჩემი თანამოაზრის და ბევრი სხვა ადამიანისაც კრიტიკის საგანია, სწორედაც რომ მავნეა არა მხოლოდ იმათ მიმართ, ვისაც ჩაგრავს თქვა დომინანტი ადამიანი, მაგრამ მავნეა თვითონ კაცებისაც, ვისაც მავნეა მთელი საზოგადოებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავიაზროთ. ეხლა ახლა მინდა ოღონდ ცოტა რომ აქვს აი ამას და შევნიშნოთ, მაგრამ ეხლა ჩვენ ჩვენც არის, როდესაც ხოვეთ თქვენ ამ საკითხზე ჩართვა, დავებენი რა უნდა თქვა, თითქოს აი ესეთი ეთიკურად აშკარა საკითხია. ახლა ვინმე თუ მოიძებნება საზოგადოებაში, ვინც დაზარფული არ არის იმით, რაც მოხდა და ან თუ და ძველი შემთხვევებით, ფემიციდის შემთხვევები იქნება, ეს ხოლმე შემთხვევა იქნება, ბიჭების ერთმანეთზე ძალადობა იქნება, თუ სხვა ტიპის ძალადობა, ჩვენ გავიხედავთ და ჩვენ საზოგადოება არის აღშფოთებული. მეორე მხრივ ფაქტია, რომ მთელ საზოგადოებაში ეს არის ასე ძალიან გავრცელებული. აი ამას მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება, რომ რაღაცა ტიპის კრიზისი გვაქვს ჩემი აზრით, ეთიკის კრიზისი საზოგადოებაში. ერთი მხრივ, ან ის ადამიანები, აი ამას მინდა მივაქციოთ ყურადღება, ის ადამიანები, ვინც ამ საოცრებებს ჩადიან, არ არიან რაღაცა ტიპის, აი გავიხსენოთ თუნდაც ეს ბოლო ტრაგიკული შემთხვევა შაქარაშვილის საქმე, ადამიანებმა რომლებმაც ეს ჩაიდინეს, არ არიან რაღაცა ტიპის ასოციალური ტიპები, რაღაცა ტიპის, მოდი ასე ვთქვათ, მარგინალური ადამიანები საზოგადოებაში. ისინი არიან ჩვენი საზოგადოების ჩვეულებრივი წევრები, ანუ ისინი ამ საზოგადოებაში გაიზარდნენ, ამ საზოგადოებამ გამოჭედა. ასეთები დავდივართ, მოდი ასე ვთქვათ, სხვაზე ვარ გადავიტანო ბრალი. აი ეს არის ჩემთვის რაღაცა საოცარი შემთხვევა, როგორ არის ეს შესაძლებელი, ხო? როდესაც ჩვენ რაღაცას ვუყურებთ, რაღაცა რომანს ვკითხულობთ ან კინოს ვუყურებთ, რაღაცა იქ რაღაცა ტიპის პათოლოგიის მიერ ჩადენებ როტმოქმედებებს უყურებთ და ამ შემთხვევაში ახლა ხო ეს კი ჩვენ ვიტყვით, რომ არ არის ჯანსაღი ადამიანი, ის ადამიანები ის დააკეთა, მაგრამ არ მეორე ფაქტს უნდა შეხედოთ, რომ სოციოლოგიურად ესენი არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ესენი ჩვენ გვერდით ყოფი ადამიანები და აი ეს არის საფიქრანდი ჩემთვის. მე ვერ გეტყვით, რომ რამე პასუხი მაქვს ისევ, რა თქმა უნდა, იოლა ერთ შეხედვით ხელისგაშე რა განათლების სისტემაზე, ოჯახზე, მაგრამ ზუსტად რანაირად არის ამ ჩიხიდან გამოსავალი სამწუხაროდ? მე ამ ცუდში რეცეპტი არ ამაქვს, ეს რაღაცა შრომატევადი პროცესია აუცილებლად და ძალიან ძალისხმევას მოითხოვს ყველასაგან, აი ერთი ზოგადად ეს შემიძლია თქვა, რომ მაგრამ ეს არის ჩემთვის მართლა ფილოსოფიურად ყველაზე ქავატონ თამარ, სწორედ ეს არის ხშირად აგრესიის და ძალადობის ფორმებს ახალგაზრდები მიმართავენ, როდესაც თავის დამკვიდრებას ცდილობენ, ან შესაძლოა ავტორიტეტის მოპოვებას ცდილობენ თანატოლებში. ამ შემთხვევაში რა უნდა შევუპირისპიროთ ტრადიციულ წარმოდგენებს, ისევ და ისევ ძალადობასთან თუ აგრესიის გამოყენების ფორმებთან დაკავშირებით, და რა ალტერნატივა შეიძლება არსებობდეს, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გადაიხედოს? ეხლა მე არ მინდა საცეცელ გმირებს ჩავიდო თავი, იმიტომ რომ გითხრათ, არ მჯერა რომ ამის მარტივი რეცეპტები არსებობს, თუმცა რაღაცა ტიპის ზოგადი მოსაზრებები შეიძლება. მოდი ასე ვთქვათ, რა უნდა შევუპირისპიროთ? რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია შევუპირისპიროთ ისევ ის ღირებულებები, რომლებიც ჩვენ საზოგადოებაში ასევე არსებობს. აი სიტყვა ვაჟკაცობა ახსენაო ჩვენმა პრეზიდენტმა, ხო, თქვენ გძანეთ. არსებობს საქართველოში ასევე და ქართულ
საზოგადოებაში და ბევრ სხვა საზოგადოებაში ვაჟკაცობის როგორც საქმეების გაგება და მას აქვს ის კომპონენტები რომელიც გამორიცხავს არა მხოლოდ ბევრი ადამიანის მიერ ერთზე თავდასხმას არამედ ასევე გამორიცხავს ძლიერის მიერ სუსტის დაჩაგვრას გამორიცხავს ღონემ გადაწყვეტოს ის ვინ ვის მოერევა, ხო? ასევე გამორიცხავს ადამიანის სიცოცხლის ხელყოფას. გავიხსენოთ, ხო, ეს რესურსი არის ყველა საზოგადოებაში. ეს არ არის რაღაცა ისეთი, რომ ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი ვიღაცებმა აღმოაჩინეს ახალი ღირებულებები, რომლებიც თავს უნდა მოახვიოთ, ახლა და ჩავანაცვლოთ ძველით. ესე არც ხდება ასეთი პროცესი. რა თქმა უნდა, ჩვენ საზოგადოებაშიც და მთელ მსოფლიოშიც არის საზოგადოებები ერთმანეთსაგან სწავლობენ, ოჯახები ერთმანეთსაგან სწავლობენ, ადამიანები ერთმანეთსაგან სწავლობენ, მაგრამ რაღაცა ფუნდამენტური წარმოდგენები არის, რომლებიც უნდა განვავითაროთ და თქვენ დაიწყეთ საუბარი, ასევე თქვით იმაზე, რომ თქვენ აკურდებით საზოგადოებას, უყურეთ მოკლედ ამ პროცესებს და შეიძლება რომ ტრანსფორმირდეს ეს ყველაფერი საზოგადოებას შეიცვალოს, თუმცა ამის ხარჯზე შეიძლება დაზარალდეს ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. თქვენ საინტერესო როგორ ხედავთ, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფერს ცვლილება, დაველოდოთ და ეს იქნება ბუნებრივი პროცესი, რომელიც არ ვიცით რა განსაზღვრულობამდე მიგვიყვანს თუ რა ფორმით შეიძლება, რომ სწორედ ამაში მივიღოთ მონაწილეობა, ისე რომ მივიღოთ სამომავლოდ ცეთ საზოგადოება, სადაც ადამიანის უფლებები იქნება დაცული, თანაბარი უფლება იქნება ყველას და მივიღებთ იმას, რომ შეიძლება ადამიანი რაღაცის გამო იჩაგრებოდეს. აი, როგორ ხედავთ თქვენ ამ ყველაფრის განვითარებას გრძელვადიან პროცესში თუნდაც? აი, მე გითხარით, რომ ძალიან კაფეოდ ამის რეცეპტს ვერ მოგცემთ, მაგრამ წეღან ისე ვთქვი, რომ ბრძოლადიან შედავ იმას, რომ ეს არის ბრძოლა, მოდი ასე ვთქვა. ისტორიულად ეს ყოველთვის იყო ბრძოლა იმჯაბრული ჯგუფებისა, რომლებიც იჩაგრებოდნენ სხვადასხვა ნორმით თავიანთი უფლებებისათვის და თავიანთი თანასწორობისათვის. ეს არის ბრძოლა საზოგადოების ძალიან ბევრ ფრონტზე. ამას რომ ვამბობ, მე რა თქმა უნდა, აქ არის ინდივიდუალური და სხვაც მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნება და პოლიტიკური გადაწყვეტილებებიც. აი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ახლა ვთქვათ, რომ აი განათლების სისტემაში რა კეთდება იმისთვის, რომ ასეთი რამე აღდგოს. უკვე რამდენიმე წელია ბულინგზე, როგორც პრობლემაზე ძალიან ბევრი ლაპარაკი მიდის, მაგრამ შევხედოთ, აი რა კეთდება. მე არ ვამბობ, რომ ეს პრობლემა არის იოლი პრობლემა, იოლი გადასაწყვეტი და ასე უცხოთ, თუ ჩვენი განათლების სისტემა მას ვერ გადაწყვეტა, ეს უნდა უსაყვედუროთ, მაგრამ კონკრეტულად რა ნაბიჯები გადაიღო. ანუ ისე სამწუხაროდ თქვენს კითხვაზე ესეთი მკაფე რეცეპტი მე არ მაქვს პასუხად, მაგრამ ერთი რაღაცა არის, რომ ჩვენ რაღაცა გზები უნდა მოვიფიქროთ. ერთი მხრივ ყველა უნდა ჩადოთ, რომ ის რაც აი ახლა ას ეს შემთხვევა რაც ბოლოს ყველაზე დიდი აღშფოთება მოყვა, რო გახვიდეთ და გამოკითხოთ ადამიანები, ყველა ვიტყვის, რომ საშინელება მოხდა, მაგრამ მეორე მხრივ რანაირად ხდება, რომ ეს ადამიანები თავიანთ შვილებს ისე ზრდიან, ხო, ასეთი რამე ჩაიდინონ, ხო? აი ეს არის რაღაცა საკითხი, რომელიც მეტი რეფლექსია გჭირდება, მეტი ბრძოლა გჭირდება, ასევე გჭირდება ის, რომ ვაღიაროთ, რომ ადამიანი რაიმე გამოსწორება ხდება იმით, რომ ისინი, ვინც იჩაგრებიან, ამოიღებენ ხმას და თავიანთ, ასე ვთქვათ, როგორც იყო ვთქვათ ქალების ისტორიაში, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არის დასაკეთებელი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნელ-ნელა მოხდეს ცნობიერება, გაცნობიერება იმის. აი ეს სხვა გზას მე ვერ ხედავ, რა თქმა უნდა, აქ საზოგადოების ბოლოდან, ინდივიდების ბოლოდან და სახელმწიფოს ბოლოდან, ყველა ბოლოდან უნდა მოხდეს მუშაობა და იოლი არ არის არაფერი. აი ესეც მინდა რომ ვთქვათ, ჩვენ იოლი არ არის, მაგრამ აუცილებლად დასაკეთებელია. დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, თამარ ცხადაძე, ფილოსოფოსი ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა საუბრებისთვის. ქალბატონო თამარ, მშვიდობებით მას და უნდა გადავიდეთ მარიამ შემდეგ თემაზე, რომელიც კომპლექს ეხება ჩვენს სამეზობლოში, ეხება სამხრეთსა და აზერბაიჯანს. სამხრეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე სამხედრო დაპირისპირება 12 ივლისის შემდეგ დროგამოშვებით ჩერდება და კვლავ გრძელდება. მხარეები ერთმანეთს ადანაშაულებენ პროვოკაციასა და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევაში. სამხრეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე დაპირისპირება და ეს სიტუაცია არაერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ დაგმო. ამ თემაზე საუბარს ჩვენ გავაგრძელებთ სტუმართან ერთად გიორგი გოფრონძესთან, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტია. თქვენ ახლა კადრში უყურებთ მოკლედ ამ საფო ვიდეო კადრებს და გიორგი ჩვენ პირდაპირ ეთერში ყავს Skype-ის საშუალებით. გიორგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა პირველ რიგში გაცემაში მონაწილეობისთვის.
მოგესალმებით და მადლობა მოწვევით. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და სანამუშველო დღევანდელ, უფრო სწორად ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე კონფლიქტზე დავიწყებთ საუბარს. მნიშვნელოვანია ერთგვარად ისტორიული ექსკურსიც მიმოვიხილოთ, თუ საიდან იღებს სათავეს სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტი. Კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არ არის კონფლიქტი, რომელიც გუშინან გუშინ წინ დაიწყო და მას საკმაოდ ღრმა ისტორიული ფესვები გააჩნია, ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის 20-იანი წლებიდან, როდესაც იშლება რუსეთის იმპერია და სამხრეთ კავკასიის სამი ქვეყანა აცხადებს პირველად დამოუკიდებლობას. ამ პერიოდში უკვე ყარაბახის საკითხი შეიძლება ითქვას, რომ წვავედ არის წარმოჩენილი და 20-იან წლებში დასტურდება, რომ პრაქტიკულად არც სომხური და არც აზერბაიჯანული ფორმალური კონტროლი მთიანი ყარაბახის რეგიონზე არ ხორციელდებოდა, თუმცა საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ მოცემულ რეგიონებში ტერიტორიები ნაწილდება იმგვარად, რომ ყარაბახის ტერიტორია აღმოჩნდა აზერბაიჯანის მხარეს, ხოლო ისტორიის განმავლობაში თავისთავად ცხადია, რომ ეს ტერიტორია იყო სხვადასხვა პერიოდში განსხვავებული მართველობის ქვეშ. ყარაბახში სომეხთა მეფობის აფხულის რეზიდენცია, ყარაბახში არსებობდა ირანული სახანოც თავის დროზე და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ სომხურ-აზერბაიჯანული დაპირისპირება და თვითონ ეს ეროვნული პროექტი, რომელიც ურთიერთ ანტაგონიზმის მიმართულებით ყალიბდება ამ წლებში, ყარაბახის გარშემოც საკმაოდ აქტიურად ტრიალებს, როგორც პირველი რესპუბლიკების პერიოდში, ისე საბჭოთა პერიოდში და საბჭოთა კავშირის დაშლა და ერთგვარი რომანტიკული ნაციონალიზმის ტალღა, რომელიც წამოვიდა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ყველაზე მწვავედ შეიძლება ითქვას ჩვენს რეგიონში სწორედ შეეხო სომხეთსა და აზერბაიჯანს, რადგანაც სომხურ-აზერბაიჯანული დაპირისპირება არ არის უბრალო დაპირისპირება ტერიტორიებისა და გამო, არამედ იგივე სომხური ცნობიერებისთვის, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის ერთგვარი დაპირისპირება თურქულ სამყაროსთან და წარმოადგენს იმ ბრძოლის გაგრძელებას, რომელიც თუნდაც პირველი მსოფლიო ომის დროს მიმდინარეობდა სომეხ და თურქ ხალხ შორის, ოსმალეთის იმპერიასა და სომეხ ხალხ შორის, და იგივე სომხური გენოციდი ასევე აი ამ მომენტში შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორც ერთგვარი კატალიზატორი იმისა, რომ სომხებმა აზერბაიჯანთან დაპირისპირება აღიქვან თურქულ სამყაროსთან ბრძოლად. ამას ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, თურქულ-აზერბაიჯანული ნარატივიც, ერთი ერი ორი ქვეყნის პრინციპი, რაზეც ხშირად საუბრობენ აზერბაიჯანელი და თურქი დიპლომატები, და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ანტაგონისტური დამოკიდებულება, როგორც ერთი ასევე მეორე მხრიდან არის ერთგვარი შემადგენელი ეროვნული იდენტიფიკატორებისა, როგორც სომხეთში, ისე აზერბაიჯანში. თქვენ დაიწყეთ საუბარი ყარაბახის თემაზე, თუმცა დღეს რა მოვლენებსაც ჩვენ ვაკურდებით, ყარაბახის სრულიად სხვა წერტილში მიმდინარეობს ეს დაპირისპირება. რა შეიძლება ამაზე ითქვას, როგორ შეფასება შეიძლება გაკეთდეს და ის ტერიტორია, სადაც ახლა მიმდინარეობს ეს კონფლიქტი, არის თუ ამ ტერიტორიაზე რამე სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები და რატომ გახდა ეს კერა რეალურად ამ დაპირისპირების? Ну, პრინციპში ბოლო ესკალაცია სწორედ ამ თვალსაზრისით არის ძალიან საყურადღებოც და მნიშვნელოვანიც, რომ იგი გაცდა ყარაბახის საზოგადოებას, თუ გადავხედავთ ადრეც ყოფილა, რა თქმა უნდა, სომხეთისა და აზერბაიჯანის ისტორიაში მსგავსი ესკალაციები, მაგრამ აი ამ შემთხვევაში საკმაოდ დაშორებული არეალია მოცემული რეგიონი ყარაბახიდან, იგი პრაქტიკულად საქართველოს საზღვრიდან რამოდენიმე 10 კილომეტრში მდებარეობს, შეიძლება თბილისიდან 100 კილომეტრია დაახლოებით დაშორებული, დაშორება სამხედრო მოქმედებების ზონასა და საქართველოს დედაქალაქ შორის, და თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ტერიტორია არის საინტერესო რამოდენიმე მნიშვნელობით. აქ არის, როგორც ვთქვათ, ფლები, რომელთა სომხეთისა და აზერბაიჯანისთვის სამხედრო სტრატეგიული მნიშვნელობა, ასევე ამ ტერიტორიას უკავშირდება კავკასიის საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, ერთეულებიც, როგორიც არის იგივე ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის, ბაქო-ერზრუმის მილსადენები, ყარსი-ახალქალაქის რკინიგზა, და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ეს რეგიონი საქართველოსთვის ორმაგად საყურადღებოა და ორმაგად სახიფათოა ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს მოცემულ ტერიტორიაზე. სწორედ იმის გამო, რომ პრაქტიკულად კავკასიის ეკონომიკური არტერია საქართველოსთვის, აზერბაიჯანისა და თურქეთისთვის გადის სწორედ ამ რეგიონთან. დიახ, გიორგი, ამ თემას უფრო უცვლად მოგვიანებით აუცილებლად კითხავთ და მიმოვიხილავთ, თუმცა საინტერესოა ადგილობრივი მოსახლეობის გამოხმაურება, როგორი იყო, როგორც სამხრეთში, ასევე აზერბაიჯანში. მაგალითად, გუშინ აზერბაიჯანში მოსახლეობის ნაწილი გამოვიდა ერთგვარად აქცია გამართეს ომის მოთხოვნით, თუმცა დღეს ასევე მოსახლეობის ნაწილმა საპირისპირო მშვიდობა მოითხოვა. რითი არის მოსახლეობის ამგვარი განწყობები განპირობებული ამის შესახებაც, რომ გვითხრათ? უპირველეს ყოვლისა განპირობებულია იმით, რომ 10 წლეულებია სომხეთში და აზერბაიჯანშიც, რომ შევხედოთ, თაობები იზრდება სწორედ იმ შეგნებით, რომ მეორე მხარე არის მტერი. 10 წლეულებია
ორი ქვეყანა საკუთარ ეროვნულ პროექტს, საკუთარ ნაციონალურ პროექტს აფუძნებს სწორედ მეორე მხარის მიმართ ანტაგონიზმზე. პოლიტიკური რეჟიმებისთვის, როგორც ერთ ისე მეორე სახელმწიფოში, გარკვეულწილად ეს კონფლიქტი წარმოადგენს ერთგვარ საკვებს, იმიტომ რომ თუ შევხედავთ სომხეთის უახლეს ისტორიას, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში თითქმის ფინეთის ადმინისტრაციის მოსვლამდე მართავდა მას პოლიტიკური ელიტა, რომელსაც იგივე ყარაბახის ჯგუფს უწოდებენ და ყარაბახთან იყო ასოცირებული და აფილირებული ეს ჯგუფი. ასევე მეორე მხარეს ილჰამ ალიევი ცდილობს საკუთარი თავი წარმოადგინოს როგორც ერთადერთი და უალტერნატივო გარანტი აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და ამ შემთხვევაში მუდმივად არის ტრული რიტორიკა ერთმანეთის მისამართი და ამ ტრულ რიტორიკას, როგორც გითხარით, საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს, იგივე ლამის პირველი მსოფლიოდან მსოფლიო ომიდან. ამ საკითხში აი არ ხდებოდა, თუ შეიძლება დავასრულებ ადრეს, ნდობის აღდგენის მიმართულებით რაიმე ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და არ ხდებოდა დეჰუმანიზაციის პროცესის შეწყვეტა მეორე მხარეს, არც სომხეთში სამწუხაროდ, არც აზერბაიჯანში. დიახ, თქვენ ახსენეთ ამ საკითხში მის საუბრობდით თურქეთის შესახებ და რით იყო ეს განპირობებული, ეს განწყობები სომხეთში, თუმცა აი ამ კონფლიქტში თავის დროზე რუსეთმა რა როლი ითამაშა და ეხლა დღეს სიტუაციასაც ხედავთ, აი ამაში მონაწილეობის თვალსაზრისით რა მონაწილეობს თუ არა რუსეთი ან თურქეთი რამე ფორმით აი ამის შესახებ რო გითხრათ? Ну, в принципе, შესაძაც საუბრობთ რუსეთის ჩართულობაზე სომხეთისა და აზერბაიჯანის კონფლიქტში, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ფაქტორის გააზრება, რომ თვითონ რუსეთის ფედერაცია საკმაოდ კარგად თამაშობს, ასე ვთქვათ, არსებული კრიზისებითა და პრობლემებით და წლების განმავლობაში რუსეთის ფედერაცია ქმნიდა სწორედ იმ კლიმატს, რომელიც შეუძლებელს გახდიდა სამშვიდობო პროცესს და რას გულისხმობ ამასაც მოგახსენებთ. ერთ მხარეს ყავს სომხეთი, როგორც დეკლარირებულად რუსეთის ფედერაციის სტრატეგიული მოკავშირე და მხარდამჭერი, რომელიც არის ასევე ეგრეთ წოდებული ODKB-ს წევრი სახელმწიფო და რუსეთის ფედერაციას აქ ვალდებულება აღებული, რომ სამხედრო დახმარება აღმოუჩინოს სომხეთს კრიზისის პერიოდში. იქ არის ორი რუსული სამხედრო ბაზა განთავსებული, როგორც ერებუნის ავიაბაზა, ასევე გიუმრის სახმელეთო ძალების ბაზა. მეორე მხარეს კი სახეზე გვაქვს აზერბაიჯანი, რომლისგანაც თითქოს უნდა იცავდეს რუსეთის ფედერაცია სომხეთს, მაგრამ წლების მანძილზე ყოველ წლიურად შუალოდ 2.3 მილიარდი დოლარის ღირებულების შეტევითი შეიარაღება რუსეთის ფედერაციიდან იყიდებოდა სწორედ აზერბაიჯანზე და შესაბამისად ამგვარად ცდილობდა რუსეთის ფედერაცია წლების განმავლობაში შეექმნა დაძაბულობის ატმოსფერო და შეექმნა დისბალანსი ძალთა შორის, რაც თავისთავად ცხადია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კატალიზატორი კონფლიქტისა და შეიძლება განვიხილოთ როგორც ნაწილი მართვადი კრიზისების პოლიტიკის, იმიტომ რომ მოსკოვი რეალურად დაინტერესებულია სამხედრო ყოფნის გავლენისა და უპირობო ჰეგემონიის შენარჩუნებით მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვან რეგიონში და ამისთვის შესანიშნავ გზას წარმოადგენს სამხრეთ კავკასიის რეგიონის პირველ რიგში დეზინტეგრაცია და მეორე რიგში მოვლენებზე კონტროლის აღება საკუთარ თავზე. თავის მხრივ კი საინტერესო ამ შემთხვევაში თურქეთის პოზიციას, იმიტომ რომ აი ბოლო პერიოდში თუ დავაკვირდებით განსხვავებით სხვა საერთაშორისო ფაქტორებისგან, თურქეთის პოზიცია იყო ცალსახად მკაფიო და პრაქტიკულად უპირობო მხარდაჭერა გამოუცხადეს აზერბაიჯანს. ერთი მხრივ შეიძლება ეს განპირობებულიც იყოს არა უბრალოდ იმითი, რომ თქვა ბოლო პერიოდში ერდოღანმა დაიწყო სერიოზული რევერსია თურქული საგარეო პოლიტიკური კურსისა და თურქეთი დღეს ყალიბდება როგორც ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთი ლიდერი სახელმწიფო, მას საბოლოოდ თქვა უკვე უარი ევროპულ მომავალზე თურქეთის და ამ შემთხვევაში უკვე კავკასიის მიმართულებითაც შრება ახალი ტიპის ინტერესები მოცემული ქვეყნის, ასევე იმითაც, რომ თვითონ დაპირისპირების არეალი თურქეთისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი და კრიტიკულ ინფრასტრუქტურას ასევე უქმნის საფრთხეს და შესაბამისად ლოგიკურია, რომ თურქეთი ამ შემთხვევაში ეცდება საკუთარი ნაციონალური ინტერესის დაცვასაც. ანუ ორგვარი აქტი შეიძლება თურქეთის პოზიციას მოეძებნა. დიახ, გიორგი, საინტერესო ასევე ერთგვარად შეჯამებისკენაც რომ წავიდეთ, მოვლენების როგორ განვითარებას, როგორ სცენარს ხედავთ თქვენ და ასევე საინტერესოა ერთგვარად დაიწყეთ თუ როგორ შეიძლება ყოველივე აისახოს ჩვენ სახელმწიფოზე, ჩვენს ქვეყანაზე, თუ ცუდ შემთხვევაში კონფლიქტი არ შეჩერდება შემდეგი დღეების განმავლობაში, რა შეიძლება როგორ რეალობაში აღმოჩნდება საქართველოს, შეიძლება თუ არა ორივე მხარე მოგთხოვოს ეგრეთ წოდებული სამხედრო კორიდორებით უზრუნველყოფა? Ну, პირველი, როდესაც საუბრობთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, უნდა აღინიშნოს, რომ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არსებული რეალობის გათვალისწინებით ნაკლებადაა სავარაუდო, რომ
ის დაპირისპირება, რასაც დღეს აქვს ადგილი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, გადაიზარდოს ფართომასშტაბიან სამხედრო დაპირისპირებაში და მიიღოს ამან სრულმასშტაბიანი ომის სახე უკვე არმიების მასობრივი ჩართულობით, საერთაშორისო დახმარების მოთხოვნით და ასე შემდეგ. თუმცა აქ საუბრობ იმაზე, რომ ამ ეტაპზე ეს გამორიცხულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გამორიცხულია საერთოდ პრაქტიკაში, იმიტომ რომ სანამ არსებობს ესეთი მძიმე მოცემულობა რეგიონში, სანამ არსებობს გადაუჭრელი ეთნიკური და ტერიტორიული კონფლიქტები და სანამ არსებობენ ამ კონფლიქტების არსებობით დაინტერესებული საერთაშორისო მოთამაშეები, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ყარაბაღი გამოკლეს მახვილივით კიდია, როგორც სომხეთის, ისე აზერბაიჯანის თავზე და წარმოადგენს ერთგვარ გრძელვადიან გარანტიას იმისა, რომ რეგიონს არ ეღირსება გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და უცხოთ ნაკითხოთ შემდეგი. ამ შემთხვევაში საქართველოს შეიძლება თუ არა გახდეს ის სივრცე, სადაც შეიძლება ორივე მხარე დასხდეს, მოილაპარაკოს ისა უფრო აი ამ პრობლემიდან როგორ შეიძლება გამოვიდეს. მე საქართველოს როგორც მომრიგებლის ფუნქციაზე ვსაუბრობ და ეს ფუნქცია არ იტვირთოს, ჩვენ როგორ ძალიან კარგად ვიცით, ჭყალებში ვიტყობდით მშვიდობის მყოფელ რუსეთზე. აი ამ შემთხვევაში თუ შეიძლება ჩვენ აი ეს ფუნქცია ისე ვთქვათ გავითავისოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, ამიტომ კარგი იქნება ეს რეგიონში სტაბილური ვითარების შემდეგ? არაფორმალური დიპლომატიის დონეზე, აი რო წარმოვიდგინოთ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების დონეზე, აქტივისტების დონეზე, ხო თბილისი ამ ფუნქციას ითავსებს შესანიშნავად და რატომაც არა, ჩვენ გვაქვს რეალურად რეგიონში იმის პოტენციალი, როგორც ორივე სახელმწიფოსთან კარგი ურთიერთობები და კეთილმეზობლობის პარტნიორები დაინტერესებულ მხარეს, რომ თბილისი შევთავაზოთ როგორც სომხეთის ისე აზერბაიჯანელ კოლეგებს სწორედ მოლაპარაკებებისთვის და მე მგონი საქართველოს როლი უნდა იყოს ცალსახად პოზიტიური ამ პროცესში გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენზე მეტად ალბათ არც ერთი მხარე არ არის დაინტერესებული დღეს მთიან ყარაბაღის რეგიონში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის გრძელვადიანი მშვიდობით, გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი დაპირისპირება ამ ორ ქვეყანას შორის ასევე ძალიან დიდ ზიანს გვაყენებს ჩვენც და რა თქმა უნდა ჩვენ ამის პოტენციალიც გვაქვს და წესით ჩვენი პარტნიორობა და სამეზობლო პოლიტიკა უნდა იყოს სწორედ იქითკენ მიმართული, რომ საქართველოს იქცეს ამ მოლაპარაკებათა პროცესის არენად ნაწილად, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი, თუნდაც სუმცირე ნეიტრალური ტერიტორია, როგორც სომხი, ასე აზერბაიჯანელი ლიდერებისთვის, იმისათვის, რომ აქ მიდიოდეს გარკვეული სამშვიდობო პროცესები. ეს ასევე გაზრდიდა თბილისის დიპლომატიურ ზონას საერთაშორისო არენაზე და ჩვენ შევძლებდით, რომ გარკვეულწილად ქონოდა პროაქტიული და ეფექტური სამეზობლო პოლიტიკა. დიდი მადლობა გიორგი გობრონიძე, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი იყო ჩვენ სტუდიაში. ჩვენ მშვიდობებით გიორგის და უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში მიყურებდით. ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ზუსტად 19 წელს. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. აგეძანდებით.